თავი მეორე აფაბელის სამეფო ცხოვრება ენდელში იესო ბევრს ასწავლიდა მათ იგავებით ჭეშმარიტებების ასახსნელი თვალსაჩინოებებითან შედარებებით მარკოზის მეოთხე თავის მეორე მუხლი იყო და არა იყო რა იყო ერთი ჩვენი ქვეყნიერების მსგავსი და მაინც მრავალგზის განსხვავებული სამყარო იქ ვერ ნახავდით დამოუკიდებელ ქვეყნებს არსებობდა მხოლოდ ერთი დიდებული სამეფო აფაბელი იგი აქამდე ცნობილ მთელს ქვეყნიერებაზე იყო გადაჭიმული, მაგრამ ერთადერთი დედაქალაქი ჰქონდა, რომელსაც სამეფოს ყველა მმართველი განაგებდა. მას აფაბელის დიად ქალაქს ეძახდნენ, რომელსაც ამიერიდან უბრალოდ აფაბელად მოიხსენიებთ. ამ წარმტაც ქალაქს გამოჩენილი მეფე ჯეილინი მართავდა. მისი ქვაშევრდომები მეფით აღტაცებულები იყვნენ და აღმერთებდნენ მას. იგი ღრმა სიყვარულს წარმოაჩენდა, რომელსაც თითქოს ბოლო არ უჩანდა. ჯეილინი ძლიერი ბრძენი და ამასთან ერთად სიკეთით სავსე და დიდი იუმორის გრძნობის მქონე გახლდათ. მისი სამეფო მიხვრა მოხრის მიუხედავად, იგი ქვეშევრდომებისათვის მისაწვდომი პიროვნება გახლდათ. მასთან ყოფები სიკეთის ატმოსფეროთი იყვნენ მოცულნი. მის თანაყოფნას სიცოცხლის ყველა ასპექტი უფრო მაღალ დონეზე აჰყავდა. მეფის თვალთახედვა და შორსმჭვრეტელობა გასაოცარი იყო. მას ადამიანთა მოქმედების მიღმა გულის რახვების დანახვის იდუმალი უნარი ჰქონდა. ჯეილინის მამა გახლდათ აფაბელის დამაარსებელი, რომელიც ასევე ცნობილი იყო დამფუძნებელი მეფე მამის სახელით. მას შემდეგ რაც სამეფოს წესრიგი დამყარდა, მან მართვის სადავეები თავის ძეს გადასცა. დიადი ქალაქის მკვიდრები ჯეილინს მართვაში ეხმარებოდნენ სამეფოს მთელს ტერიტორიაზე. ეს მთავარ ქალაქში ძალაუფლებისა და წინამძღოლობის იერარქიული სისტემის მეშვეობით მიიღწეოდა. დედაქალაქი უზარმაზარი გახლდათ და მისი ფართობი დაახლოებით 200 კვადრატულ მილს აღწევდა. იგი ისე გონივრულად იყო დაგეგმარებული, რომ მოსახლეობის დიდი სიმჭიდროვის მიუხედავად არასოდეს იყო გადატვირთული. ქალაქი გარეუბნების, ქალაქის საცხოვრებელი ნაწილისა და ვილებისგან შედგებოდა. დაბლობზე, რომელიც აფაბელის დასავლეთი ნაწილის ბოლოს გასდევდა, მშრომელთა მოკრძალებული სახლები იდგა. ეს უბრალო სახლები ჩვენს დედამიწაზე ექსტრავაგანტული მოგეჩვენებოდათ. მიუხედავად იმისა, რომ მათი საქმიანობა ინტენსიურ შრომას გულისხმობდა, მადლიერები იყვნენ იმით, რომ სამეფო ქალაქში ცხოვრობდნენ. ჩრდილო და სამხრეთ საზღვრების მთაგორიანი მიწები ხელოვანთა დასახლებას ეკუთვნოდა. აქ ცხოვრობდნენ მუსიკის, მწერლობის, ხატვისა და დიზაინის შემოქმედებით საქმიანობაში დახელოვნებული ადამიანები. მათი სახლები ხეივნებით იყო გარშემორტყმული და მშრომელთა საცხოვრებელზე მეტი ფასი ჰქონდა. მაგრამ ყველაზე მიმზიდველი გახლდათ ქალაქის აღმოსავლეთი რაიონი, რომელსაც ულამაზესი ველები ამშვენებდა. ეს ტერიტორია სამეფო ცენტრის სახელით იყო ცნობილი. ამ ფართო არეალში იჯდა მეფე ჯეილინი და დროის უმეტეს ნაწილს ატარებდა. აქვე სახლობდა მეფის უახლოესი გარემოცვა. მისი ადმინისტრაცია და თანახელმძღვანელები აქ იკრიბებოდნენ და ერთობლივად შრომობდნენ. სამეფო ცენტრი კლდეში ჩასმულ ძვირფას ქვას გავდა, რომელიც დიდი ზღვის ნაპირებს გადაჰყურებდა. ლაჟვარდოვანი ოკეანიდან გამუდმებით ქროდა ნაზისიო და ქალაქს აგრილებდა. წყლებს გარს ეკროდა ხელშეუხებელი თეთრი სანაპიროები, რომელთაც სილამაზით მხოლოდ სამეფო ბაღები თუ აღემატებოდა. ბაღებს ყველგან შეხვდებოდით სამეფო ცენტრში. ისინი ყოველ მოსახვევს ფერადოვნებასა და სიცოცხლეს მატებდნენ. ეჯგარეშია, რომ ეს ადგილი საცხოვრებლად ყველაზე სასურველი იყო მთელ საფაბელში. ყველა ამშვენიერ სახლს მხოლოდ სამეფო სასახლე თუ ჩრდილავდა. აფაბელის შუა გულში სიცოცხლის ხე იდგა. მხოლოდ მეფის ქვეშევრდომებს ჰქონდათ მისი საოცარი ნაყოფების გასინჯვის პატივი. ნაყოფი არამარტო გემრიელი და საამოსანახავი იყო, არამედ მისი სურნელოვანი რბილობის სასწაულმოქმედ ძალასაც შეიცავდა. აფაბელის დაბლობების დასავლეთით გარეუდაბნო იწყებოდა, რომელიც თითქმის 60 მილზე იყო გადაჭიმული დიდ მდინარე ადონგამდე. როგორც კი ადონგას გადაცურავდით, მაშინვე სამეფო სხვა ნაწილში აღმოჩნდებოდით, რომელსაც ენდელი ეწოდებოდა. აფაბელის მოქალაქეთა შვილები დაბადებიდანვე მიჰყავდათ ენდელის პროვინციაში. პირველ კვირაში მათზე ზრუნვას იწყებდნენ სამეფო ძიძები. როცა ამ ნორჩ მოქალაქეებს, ენდელელებს, 5 წელი შეუსრულდებოდათ, ენდელის სკოლაში მიჰყავდათ და 10 წლის განმავლობაში წურთნიდნენ. აქ ისინი აფაბელისა და დიდ მეფე ჯეილინის გზებს სწავლობდნენ. ჯეილინთან შეხვედრის პატივი მხოლოდ სამეფო ძიძებსა და მასწავლებლებს ჰქონდათ. იგი დაახლოებით 5 წელიწადში ერთხელ ენდელს საიდუმლოდ სტუმრობდა, რომ სკოლისა და ბავშვებისადმი თავისი დამოკიდებულება გამოეხატა. მისი მოსვლა არასდროს გამხდარა ფართო ცნობილი, მაგრამ მისი სიკეთე ენდელის ცხოვრების ყოველ ასპექტს მოიცავდა.
ენდელის სკოლაში გატარებული 10 წელი მოსწავლეებს მომავალი ცხოვრებისთვის ამზადებდა. 15 წლის ასაკში მათ მოკლევადით ნასწავლის ცხოვრებაში გამოყენების უფლება ეძლეოდათ. ამ დროის განმავლობაში თითოეულს გარკვეული ქონება გადაეცემოდა და პასუხისმგებლობა ეკისრებოდა. მათი ახალგაზრდა ცხოვრებისა და რესურსების გამოყენება განსაზღვრავდა, თუ სად გაატარებდნენ დარჩენილ ცხოვრებას, რომელიც მათ სამყაროში 150 წელიწადს მოიცავდა. მიუხედავად იმისა, რომ გამოცდის პერიოდი მხოლოდ 5 წელი გახლდათ, არც ერთმა მოსწავლემ მის ხანგრძლივობაზე არაფერი იცოდა. მათთვის ცნობილი იყო მხოლოდ ის, რომ ეს პერიოდი 10 წელიწადს არ გადააჭარბებდა. ამ დროის დასასრულს თითოეული მათგანი მეფის წინაშე უნდა წარმდგარიყო და ცხოვრებისეული არჩევანის შესახებ ანგარიში ჩაებარებინა. გამოსაცდელი პერიოდი მოსწავლის ერთგულებას წარმოაჩენდა. ვინც ჯეილინის მითითებას მიყვებოდა სიტყვით თუ საქმით, მის წინამძღოლობას აღიარებდა. ასეთები აფაბელის მოქალაქეებად ჩაითვლებოდნენ. მათ მიერ გაკეთებული არჩევანი შესაბამის ჯილდოსაც გულისხმობდა. თუ მოსწავლეები აჯანყდებოდნენ და გამოსაცდელ ვადაში მხოლოდ საკუთარი თავისთვის იცხოვრებდნენ, ლონის მიწაზე გაიდევნებოდნენ. ლონი გახლდათ უკუნი სიბნელის უდაბური მიწა, სადაც მარტოობა და სასოწარკვეთილება მეფობდა. ის აჯანყებულები წამებასა და პატიმრობაში ატარებდნენ დარჩენილ სიცოცხლეს. პირველი, ვინც ყველასგან ჩამოშორებით დაისაჯა, დაგონი გახლდათ. მან ლონის მიწა დააფუძნა და მის ბნელ ბატონად იქცა. მიუხედავად იმისა, რომ ჯეილინის წინააღმდეგ მრავალი წლის წინ აჯანყდა, ენდელის მიწაზე ზეგავლენა მაინც შეინარჩუნა. ენდელის მკვიდრებმა, რომლებიც ჯეილინის უფლობას აღიარებდნენ, დაგონის ბნელი ძალაუფლებისგან გათავისუფლდნენ. თუმცა, დაცემული ბატონის მხარეს გადავიდნენ ისინი, რომლებმაც უარი თქვეს ჯეილინის სამსახურზე. დიდი მეფე ჯეილინი სამეფოში სიბნელის რაიმე გზით შემოღწევის აღსაკვეთად იზოლებული გახდა ბრძანებულება გამოეშვა, რომ აფაბელის მთლიანობა და სოციალური ინფრასტრუქტურები დაეცვა. ყველა, ვინც დაგონის გზას გაყვებოდა და ჯეილინის მეფეთ აღიარებაზე უარს იტყოდა სიტყვით თუ საქმით, დარჩენილი სიცოცხლის განმავლობაში ლონის უკაცრიელ მიწაზე განიდევნებოდა. აი აქ იწყება ჩვენი ამბავი. ამიერიდან თვალს მივადევნებთ ენდელის ხუთ მოსწავლეს. მათი სახელები ასეთია: გამოუკიდებელი, მოტყუებული, გაუბედავი, ეგოისტი და მოწყალება. ნება მიბოძეთ წარმოგიდგინოთ თითოეული მათგანი. გამოუკიდებელი მუდამ ეჭვის ქვეშ აყენებს აფაბელის არსებობას. მას არ ჯერა, რომ ვინმე ჯეილინი, რომელიც არასოდეს უნახავს და არ შეხვედრია, მისგან არამარტო ერთგულებას, არამედ წესების ერთობლიობის სრულ დაცოსას მოითხოვს. მას ეჭვი აქვს, რომ ეს გარკვეული ჩანაფიქრია, რომელიც მას და სხვებს მასწავლებლების კონტროლს დაუმორჩილებს. დამოუკიდებელი ამგვარი უპატივცემლობის გამო გაკვეთილებსაც არ ესწრება და წარმოსახვითი სამეფოს შესახებ სწავლაზე უარს ამბობს. იგი სხვებსაც დასცინის ამ სისულელის რწმენის გამო. მას სურს იცხოვროს ისე, როგორც საჭიროდ მიიჩნევს და ჯეილინის კანონებისაგან გათავისუფლდეს. ერთადერთი გამონაკლისია შემთხვევა, როცა მეფის ედიქტი მის ინტერესებს ემსახურება. ასეთ შემთხვევებში ის მომხრია მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მისი აზრია. დამოუკიდებელს არ ადარდებს, თუ სხვებიც გაიგებენ, რომ თავის ცხოვრებას რომელიმე პიროვნების ნებას არ დაუმორჩილებს. მოტყუებულს ეჭვი არ ეპარება აფაბელის არსებობაში. მას ჯეილინის წამს და მისი აღთქმებით აღტაცებულია. იგი გონებით და სიტყვიერად ეთანხმება სკოლის სწავლებას და პოლიტიკას, თუმცა მისი ცხოვრების სტილით მეტწილად ამ სწავლებებს ეწინააღმდეგება. იგი ხარობს მეფის მომხრეობით, მისი სწავლებით და სკოლის ფუნქციონირებაშიც მონაწილეობს, როცა ეს მისთვის სასიამოვნოა. თუ ამ ყველაფერში გამორჩენას ვერ ხედავს, შეხედულება სწრაფად ეცვლება. მისი ცხოვრების წესი ჯეილინის ნამდვილი მიმდევრებისას არ ჰგავს და ძლიერი პიროვნული თვისებების გამო სხვებით შეუმჩნეველად გადაჰყავს თავის გზაზე. იგი გამუდმებით ფიქრობს მომავალ გამოცდასა და განკითხვაზე. მოტყუებელი დამოუკიდებელს კარგად ეწყობა, მიუხედავად იმისა, რომ ჯეილინის არსებობაზე მათი აზრები ერთმანეთს არ ემთხვევა. მოტყუებული მხიარულია და მათ ერთნაირი ინტერესები ამოძრავებთ, ამიტომ დამოუკიდებელს მოსწონს მისი კომპანია. გაუბედავი. გაუბედავი ყველაზე მეტად არის ახსავს ენთუზიაზმით დანარჩენებს შორის. იგი ხშირად სიტყვით გამოდის ჯგუფში და ყოველთვის საინტერესო შეფასებები აქვს. იგი ძალზე აქტიურია და როგორც წესი, სასწავლო პროგრამის მიღმაც საქმიანობს მოსწავლეების ჩასართავად საზოგადოების საქმიანობაში. ნებისმიერი, ვინც ხუთ ადამიანს დააკვირდებოდა, გაუბედავს ჯეილინისათვის ყველაზე თავდადებულ მოსწავლედ მიიჩნევდა. ეგოისტი. ეგოისტსაც სამს ჯეილინისა და მისი მოძღვრების.
მას აფაბელის არსებობაში ეჭვი არ ეპარება და ამის შესახებ ხმამაღლა აცხადებს. იგი დარწმუნებულია, რომ ჯეილინის საოცარი მმართველი და მოწყალე მსაჯულია. ამიტომ ლმობიერი იქნება ყველა მისი მიმდევრის მიმართ. მიუხედავად ამისა, იგი შეზღუდულად აღიქვამს ჯეილინის სწავლებას და ბუნებას. მას დაავიწყდა, რომ ჯეილინი სამართლიანი და წმინდა მმართველია, გარდა იმისა, რომ მოსიყვარულე და მოწყალია. ამრიგად, ეგოისტმა ჯეილინის პიროვნებაზე დამახინჯებული წარმოდგენა შეიქმნა. იგი დარწმუნებულია, რომ მოტყუებული, გაუბედავი და მოწყალება ნებისმიერ შემთხვევაში იქნებიან ჯეილინის დიდებული სამეფოს შემადგენლობაში, თუმცა ღელავს დამოუკიდებლის ხშირი წინააღმდეგობების გამო. ეგოისტს ჯერა, რომ ჯეილინის სიტყვიერი მხარდამჭერები, რომლებიც ძირითად კანონებს არ არღვევენ, აფაბელში შესვლას დაიმსახურებენ. მიუხედავად ამისა, სახელიდან გამომდინარე საკუთარ ინტერესებზე ორიენტირებულია და ხშირად მის მიერ გაკეთებული სიკეთე პირადი გამორჩენით არის ნაკარნახევი. ზოგჯერ მას თანაგრძნობაც ამოძრავებს, მაგრამ ვითარების გამწვავებისას ცდილობს ყოველთვის საკუთარი ინტერესები დაიცვას. ჩვენი ბოლო ახალგაზრდა ქალბატონი გახლავთ და მას მოწყალება ქვია. მას გულთან მიაქვს მეფე ჯეილინის კანონები და იცავს მათ. მან არა მარტო შეისწავლა მისი პრინციპები, არამედ ცდილობს თითოეული ედიქტის მიღმა ჯეილინის გულის ზრახვა დაინახოს. იგი ბევრ დროს ხარჯავს მეფის ნების შეტყობასა და გაცნობიერებისათვის. ეს მესადინეობის ხანგრძლივ დროს და ენდელის სკოლისა და საზოგადოებისათვის სასიკეთო საქმეში მოხალისეობას გულისხმობს. მან იცის, რომ 15 წლის ასაკში მოკლე დრო ექნება მიცემული დიადი მეფის სურვილების შესასრულებლად. მისი მიზანია, ჯეილინის სადიდებლად ცხოვრება და საკუთარი სარგებლობისათვის არაფერს გააკეთებს, რომ მთავარი მიზნიდან არ გადაუხვიოს. მოწყალებას ჯეილინი უყვარს და იმ დღეს მოელის, როცა ერთმანეთს შეხვდებიან. იგი მხურვალე გულით ემორჩილება მას და ხშირად ლაპარაკობს მის სიკეთეზე სხვა ადამიანებთან. ამისათვის ადამიანები მოწყალებას სასაცილოდაც იგდებენ და გარიყავენ ხოლმე. ოგონა ჯეილინის კანონებისადმი ურყევი ერთგულების გამო განსაცდელებს გადის, მაგრამ მას ვერაფერი გადაახვევინებს მეფის რწმენის გზიდან. და აი დადგა დრო, როდესაც ხუთივე ენდელელი 15 წლის გახდა. მათ 2000 სხვა მოსწავლესთან ერთად დანიშნულ დღეს ენდელის სკოლა დაასრულეს. თითოეულ მათგანს განსაკუთრებული დავალება მიენდო და დაწყებისათვის საჭირო სახსრებიც გამოეღო. მის ოდენობას თავად ჯეილინი ადგენდა და მოსწავლეს დირექტორის მეშვეობით გადაეცემოდა გამოშვების დღეს. ჩვენს ხუთ მოსწავლეში თანხის გადანაწილება შემდეგნაირად მოხდა. დამოუკიდებელმა მიიღო 55,000 მინდობილი მანდატი. მანდატი ადგილობრივი ფულის ერთეულია. მოტყუებულმა და გაუბედავმა 40-40,000 მიიღეს. ეგოისტს ყველაზე მეტი მიენდო 55,000 მანდატი, ხოლო მოწყალებას 25,000. ახალგაზრდა მოქალაქეები მიღებული თანხით გაუშვეს და თან საბოლოო მითითებები მისცეს. დამოუკიდებელი იშვიათად ესწრებოდა გაკვეთილებს, თუმცა რამოდენიმე დოქტრინა თავში გამუდმებით უტრიალებდა. ზოგჯერ იგი ჩაფიქრდებოდა, სკოლის რომელიმე გიჟური მოძღვრება ჭეშმარიტება ხომ არიყო. იმ შემთხვევაში, თუ ეს სიმართლე გამოდგებოდა, დამოუკიდებელი იმედოვნებდა, რომ მისი ქცევები სკოლის დასრულებისას მისაღებ თანხაზე არაისახებოდა. დამოუკიდებელი მინდობილი თანხის სავსე კონვერტს ხელის კანკალით ხსნიდა. მას თანხის დანახვისას გაკვირვებისა და შვებით მოგვრილი სიხარულის დაფარვა მოუხდა. იგი კიდევ უფრო აღფრთოვანდა, როცა გაიგო, რომ გაუბედავზე 15,000-ით, ხოლო მოწყალებაზე ორჯერ და უფრო მეტი თანხა მიიღო. იგი ასე ფიქრობდა: დროის ფლანგვა იყო. მოწყალებამ და გაუბედავმა ამდენი დრო დაკარგეს უსარგებლო გაკვეთილებზე დასწრებასა და დამატებით საათებში. ახლა კი საჩვენებელიც არაფერი აქვთ. ამ გამოცდილებამ კიდე უფრო გაამყარა დამოუკიდებლის რწმენა, რომ ჯეილინი არ არსებობდა. მისი აზრით, ეს ფული მოსწავლეების დიდი ხნის წინ გაუჩინარებული მშობლების დანატოვარი იყო. უფრო მეტიც, ჯეილინი სკოლის მიერ გამოგონილ ხრიკად მიაჩნდა, რომლის მეშვეობითაც ისინი ადვილად შეძლებდნენ ახალგაზრდების ცხოვრების მართვას და თავისუფალი აზროვნებისაგან მათ დაცვას. დამოუკიდებელმა რამდენიმე კვირის მანძილზე იზეიმა სკოლის დასრულება. იგი მალევე მიხვდა, რომ დრო იყო ბიზნესის აწყობაზე ეფიქრა. მისთვის მინდობილი მანდატები ძალიან მალე იხარჯებოდა და ამან დამოუკიდებელი ძალიან შეაშფოთა. ახალგაზრდა მანქანების ლიდერობამ დააინტერესა და აღმოაჩინა, რომ გაყიდვების დიდი ნიჭი ჰქონდა. ბიზნესის საოცრად კარგად წარიმართა. მრავალმა სკოლა დამთავრებულმა მათთვის მინდობილი საწყისი კაპიტალით სწორედ დამოუკიდებლის სალონში შეიძინა ნახმარი თუ ახალი მანქანა. მან შემოსავლის მატების კვალობაზე ბევრ სხვა საქმიანობაშიც მოსინჯა ძალები და წარმატება ჰპოვა.
Ман აქტივების ზრდასთან ერთად ცხოვრების სტილიც გაიუმჯობესა. დამოუკიდებელმა მალევე გააცნობიერა, რომ ფული გავლენის დიდი წყარო იყო და თითქოს ბედნიერების ყიდვის ძალას მოიცავდა. სიმდიდრემ, აქტივებმა და ცხოვრების აღმავალმა სტილმა დამოუკიდებელს ქალების მოზიდვის ძალაც მიანიჭა და სტიმული შემატა. იგი აღარ ესწრებოდა ყოველკურეულ შეკრებებს, თუმცა საზოგადოებაში მრავალი ადამიანი მას ძალზე კარგ მოქალაქედ თვლიდა საზოგადოებრივი პროექტების მხარდაჭერის გამო. ისე ჩანდა, რომ შეუძლებელი იყო ამ ბეჯითად მომუშავე ენდელელის ცხოვრების უფრო მეტად გაუმჯობესება. მოტყუებული უბედნიერესად თვლიდა თავს დამოუკიდებელთან გატარებული რამოდენიმე კვირის გამო. მას დიდი თანხა არ მიუღია სხვების მსგავსად, მაგრამ ხარობდა, რომ მოწყალებაზე მეტი მაინც ერგო. ამან კიდევ უფრო განამტკიცა მისი დამახინჯებული წარმოდგენა მეფე ჯეილინის უსასრულო წყალობაზე, რომელიც გარკვეული საკითხების ყურადღების მიღმა დატოვა. მოტყუებულმა სქესობრივი ცხოვრება წამოიწყო რამოდენიმე გოგონასთან, რომლებსაც სკოლის დროს ხვდებოდა, თუმცა ასეთი ქცევა მიღებულ სწავლებას არ შეესაბამებოდა. იგი ვერავითარ წინააღმდეგობას ვერ ხედავდა ამგვარ ცხოვრებაში, რადგან ჯეილინის და მისი სამეფოს არსებობის მტკიცედ სწამდა. მან ცხოვრებისადმი საკუთარი მიდგომა ჩამოაყალიბა. სანამ ჯეილინის ერთგული ვარ და სხვა ადამიანებს მეტის მეტად ცუდად არ ვექცევი, მეფის წინაშე კარგ მდგომარეობას ვინარჩუნებ, ფიქრობდა იგი. მისი აზრით, ჯეილინმა კარგად იცოდა, რომ ყველა ადამიანს გააჩნია საჭიროებები და სრულყოფილი არავინაა. იგი დარწმუნებული იყო ჯეილინის წყალობასა და მადლში, რომელსაც იგი განკითხვის დღეს გამოიჩენდა მის მიმართ, რადგან დიდებული მეფის მთელი გულით სწამდა. სკოლის დამთავრებიდან რამოდენიმე კვირის შემდეგ მოტყუებულმა საკუთარი საქმე წამოიწყო. იგი მშენებელი გახდა. თავდაპირველად მყიდველების პოვნა გაუჭირდა. მის მიერ აგებული სანიმუშო სახლები ყოველ მხრივ წუნდაუდებელი იყო, მაგრამ ბინების ყიდვა არავის სურდა. ზოგიერთისთვის მის მიერ დაწესებული ფასები მიუღებელი იყო. სხვები კი საჭირო თანხის უქონლობის გამო თავს ვერ აძლევდნენ ამ მშვენიერი სახლების ყიდვის უფლებას. სასოწარკვეთილმა მოტყუებულმა ფასების დაწევა გადაწყვიტა. იგი ამ სანიმუშო სახლს მაინც იყენებდა კლიენტების მოსაზიდად. იმავე დაპირებებს იძლეოდა, რასაც ადრე. მაგრამ ამჯერად, მშენებლობისას გაცილებით დაბალხარისხიანი მასალები გამოიყენა. ფაქტობრივად, ზოგიერთი მასალის გამოყენება პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა ენდელის კანონებს და სტანდარტებს. მაგრამ მოტყუებულმა თავი გაიმართლა, რომ მშენებლობის კანონმდებლები გადაჭარბებულ სიფრთხილეს იჩენდნენ. იგი დარწმუნებული გახლდათ, რომ მის მიერ არჩეული მასალები ნებისმიერ დატვირთვას და მეტეოროლოგიურ პირობებს გაუძლებდნენ. ახლა უკვე მოტყუებული სახლების ყიდვა საკმაოდ სარფიან საქმედ მიიჩნიეს და ამით იმდენი ენდელელი დაინტერესდა, რომ მოტყუებული კონტრაქტებს უფრო სწრაფად დებდა მათთან, ვიდრე სახლების შენებას ასწრებდა. როგორც იქნა, ბიზნესი ამუშავდა. რამდენიმე წლის შემდეგ მოტყუებული მიწის ნაკვეთებით დაინტერესდა. იგი დაღალეს მოწუწუნე მყიდველებმა. მისი აზრით მიწის გაყიდვის შემდეგ ყველაფერი დასრულდებოდა და ამის შემდეგ საგარანტიო მომსახურებაზე ფიქრი აღარ მოუწევდა. მოტყუებული აღტაცებაში მოიყვანა ნაკვეთმა, რომის ერთი აკრი დაახლოებით 1000 მანდატი ერთეული ღირდა. ეს საქმე მეტის მეტად კარგი ეჩვენა, რომ სიმართლე ყოფილიყო. შემდგომმა ძიებამ გამოარკვია, რომ მიწა სანიაღვრე ზონაში მდებარეობდა. ეს ინფორმაცია ადამიანთა მცირე ჯგუფმა იცოდა და ყველა მათგანი მოტყუებულის მეგობარი იყო. დამოუკიდებლის ერთ-ერთი ახლობელი საქალაქო საბჭოს წევრი გახლდათ. მოტყუებულმა იგი ნაკვეთის დამტკიცებაზე დაითანხმა სათანადო გეოლოგიური გამოკვლევების ჩატარების გარეშე. ბოლოს და ბოლოს, ენდელში ცხოვრების მანძილზე არ ახსოვდა, რომ ხსენებული მიწა ოდესმე დატბორილიყო. და საერთოდ, ნუ თუ ეს საკითხი პრობლემას წარმოადგენდა. საქმე ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე მოგვარდა და ამის შემდეგ ახალგაზრდა მეწარმის ცხოვრებას ძაღლიც არ დახყებდა. დაუბედავი კი, გამოშვების შემდეგ რამდენიმე მეგობარ გოგონასთან ერთად საყიდლებზე წავიდა დასვენების დღეებში. მისი აზრით ეს საქმიანობა სასარგებლო იქნებოდა ორი თვალსაზრისით. პირველი, იგი სასიამოვნოდ გაატარებდა დროს უახლოეს მეგობრებთან ერთად და მეორე, ახალი კარიერის დაწყებისთვის აუცილებელ სამოსთა აქსესუარებს შეიძენდა. დაუბედავის ყველაზე დიდი ოცნება ენდელის სკოლის მასწავლებლის თანაშემწედ მუშაობა გახლდათ. მას არ ახსოვს, რომ რაიმე უფრო მეტად მოესურვებინა. გასაუბრება მომდევნო პარასკევს იყო დანიშნული. შოპინგის მეორე დღეს ერთმა მეგობარმა, ჭორიკანამ, გაუბედავს გაუმხილა, რომ მათი საერთო მეგობარი ცილის წამება დირექტორთან მივიდა და ამბავი მიუტანა, თითქოს გაუბედავს რომელიღაც ახალგაზრდა მოსწავლესთან სქესობრივი ურთიერთობა ჰქონდა. გაუბედავმა სიბრაზე გულში ჩაიკლა, როცა ეს ამბავი მოისმინა. მოგონილი ჭორი სრულიად უკარგავდა მასწავლებლის თანაშემწედ გახდომის შანსს. ამ აბსურდულ ტყუილში სიმართლის მარცვალიც კი არ ერია. იგი თავს წმინდად იცავდა სკოლაში ყოფნის პერიოდში.
ის მიხვდა, რომ ვიღაც ცილის წამებამ ეს აშკარა შურის და შესაძლოა სიძულვილის გამოც კი გააკეთა. დაუბედავს ბოღმა აღჩობდა. იგი თავს შეურაცხყოფილად გრძნობდა და დარჩენილი უქმეების მანძილზე მისი გონება მთლიანად დაიპყრო ეგრეთ წოდებული მეგობრის ღალატმა. მან დაიფიცა, რომ ცილის წამება სამსაქციელს აზღვევინებდა. აი მოახლოვდა გასაუბრების დღეც და გაუბედავის გასაკვირად თანაშემწედ დაადგინეს. დირექტორმა განუცხადა, რომ მოსმენილი ჭორი გადაამოწმა და ამ საქმეში მისი უდანაშაულობა დაადგინა. გაუბედავი არამარტო აიყვანეს სამუშაოზე, არამედ მისი საყვარელი მასწავლებლის თანაშემწედაც კი დანიშნეს. მას ორმაგი ცხოვრება ერქვა და სკოლის ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერ პედაგოგად ითვლებოდა. ის 25 წლის იყო და გარკვეული ასაკის ენდელელებს ხელმძღვანელობდა. მასწავლებელთა განკითხვა არ ხდებოდა სხვების მსგავსად 20 წლის ასაკში, არამედ 30 წლის შესრულებისას. გაუბედავი გაოცებული იყო, რომ ასეთ დინამიურ მასწავლებელთან მუშაობა ხვდა წილად. სემესტრი დაიწყო და ყველაფერი საუკეთესოდ წარიმართა, თუმცა გაუბედავის გულს მაინც ღრნიდა მეგობრის მიერ მიყენებული წყენის გრძნობა. მნიშვნელობა არ ჰქონდა რამდენად კარგად მიდიოდა საქმეები, მან ვერაფრით აპატია ცილის წამებას ჩადენილი ღალატი. თითქოს ყველაფერი დიდებულად იყო, მაგრამ თანდათან ერთი პრობლემა მწიფდებოდა. ორმაგი ცხოვრების სახელი მის ხასიათზე მეტყველებდა. მისი როგორც მასწავლებლის ცხოვრება საგრძნობლად განსხვავდებოდა მისი პირადი ცხოვრებისგან. მისი განკითხვა მეტად მკაცრად წარიმართებოდა, რადგან მასწავლებლებს ჯეილინის პირადად ნახვის პატივი ერგებოდათ. ერთ საღამოს, როცა გაუბედავი და ორმაგი ცხოვრება მარტონი იყვნენ, ამ უკანასკნელმა ფლირტი წამოიწყო. ელდანაცემი და შეურაცხყოფილი გაუბედავი მაშინვე გაიქცა. მასწავლებელი ამან ვერ შეაჩერა და მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში გოგონას მოსვენებას არაძლევდა. ბოლოს მას ეჭვი შეეპარა თავდაპირველი რეაქციის მართებულობაში და ორმაგი ცხოვრების დამარწმუნებელ სიტყვებს ყური უგდო. ის ხომ ასე დიდი და მცოდნე ადამიანი იყო. გაუბედავს სიამოვნებდა მისი ყურადღება. მასწავლებელი თავაზიანი და კეთილი გახლდა და საზოგადოებაში ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო გარეგნობის კაცად ითვლებოდა. ხანგრძლივი შინაგანი ჭიდილის შემდეგ გაუბედავი დანებდა და თავისი ქალწულობა ორმაგ ცხოვრებას მიუძღვნა. ამის შემდეგ ორ შორის მგრძნებარე რომანიკა ჩაღდა. გაუბედავს არასდროს გამოეცადა ვნებისა და სიყვარულის ამგვარი აღმაფრენა. ორმაგი ცხოვრების ყოველი დანახვისას სუნთქვა ეკროდა. მასთან საღამოების შეხვედრებზე ფიქრებმა იმდენად მოიცვა ქალის გონება, რომ დროებით ცილის წამების მიმართ გულში ღრმად დაფარული წყენაც კი დაავიწყდა. გავიდა 4 თვე და ორმაგმა ცხოვრებამ მოულოდნელად იგი მიატოვა. გაუბედავი გადარეული და განადგურებული იყო. მას მიზეზი უნდა სცოდნოდა. გონებაში აღიდგინა ყველა შეხვედრა და კაცს პასუხი მოსთხოვა. ბოლოს ორმაგმა ცხოვრებამ უთხრა, რომ ცილის წამებისგან გაიგო თანაკლასელ ბიჭებთან მისი ადრინდელი სიყვარულის ისტორიები. ეს არ იყო მამაკაცის შეცვლის ნამდვილი მიზეზი, მან უბრალოდ გაუბედავის მიმართ ინტერესი დაკარგა. იგი უკვე სხვა ახალგაზრდა გოგოს აწონებდა თავს. გოგონებისათვის ადვილი არ იყო ამ გამოჩენილი მასწავლებლის მათდუნებელი და დამარწმუნებელი ზეგავლენისათვის წინააღმდეგობის გაწევა. გაუბედავი მეტის მეტად შეურაცხეს. მისთვის უკვე წარმოუდგენელი იყო ორმაგ ცხოვრებასთან ყოველგვარი შეხვედრა. ასე გაგრძელება შეუძლებელი იყო და ქალი სკოლაში მუშაობას სასწრაფოდ გამოეთხოვა. რამდენიმე დღიანი უგუნებობის შემდეგ გაუბედავმა საკუთარი სილამაზის სალონი გახსნა 40,000 მანდატიდან დარჩენილი ფულით. მანენდელის სკოლაში ყოველკვირეულ შეკრებებზე სიარული შეწყვიტა ჯეილინის გაფრთხილების მიუხედავად, რომ მის ქვეშევრდომებს ეს შეხვედრები არ მიეტოვებინათ. გაუბედავს არ უნდოდა რაიმე საერთო ჰქონოდა თვალთმაქცებთან, ხოლო შეკრებილთა უმრავლესობა სწორედ ასეთებად მიაჩნდა. გაუბედავის გული თანდათან ქვავდებოდა. ის ჯეილინის სკოლას იშვიათად იხსენებდა. ადრე მის მიერ უშურველად გამოხატული ენთუზიაზმი გულგრილობამ და ცინიზმმა ჩაანაცვლა. რომ გეკითხათ, გაუბედავი ჯეილინის მომხრეობას აღიარებდა, მაგრამ გულის სიღრმეში მასვე ადანაშაულებდა იმ გაფუჭებული მასწავლებლის სკოლაში დაშვების გამო. გარკვეული დროის შემდეგ მისი გამოცდის პერიოდი დასრულდა და გაუბედავი განაწყენებულ და გამწარებულ ადამიანად იქცა, თუმცა ამას თავ გამოდებით უარ ყოფდა. მან დარჩენილი ცხოვრება მის შეურაცხმყოფელთათვის ანგარიშის გასწორებაში გაატარა. ახლა კი ეგოისტს მივუბრუნდეთ. ის მეტის მეტად გააკვირვა მიღებული თანხის ოდენობამ. ახალგაზრდა ზეიმობდა, მაგრამ საკმარისად კარგად იცოდა ჯეილინის მოძღვრება, ამიტომ უწესო საზოგადოებას თავს არიდებდა. რამდენიმე დღის დასვენების შემდეგ მან ინვესტიციების დაბანდება დაიწყო. ვაჭრობა სარფიანი გამოდგა და საწყისი თანხა სწრაფად გამრავლდა. ფინანსური შესაძლებლობების ზრდის კვალობაზე თანატოლებში მისი პოპულარობაც იზრდებოდა. ეგოისტმა სახლი შეიძინა ენდელის ერთ-ერთ უმშვენიერეს რაიონში და გავლენიანი და ძლიერი ხალხი დაპატიჟა.
მთავრობის თანამდებობის პირებმა, პროფესიონალმა სპორტსმენებმა, ბიზნესმენებმა და სხვა ელიტარულმა საზოგადოებამ დიდად ისიამოვნეს მისი უხვის უმართმოყვარეობით. იგი სწრაფად იქცა საზოგადოებაში გავლენიანი კავშირების მქონე ადამიანად. სამი წლის შემდეგ ეგოისტმა ქალაქის მერის არჩევნებში მიიღო მონაწილეობა და ფინანსური მდგომარეობისა და საჭირო კავშირების მეშვეობით ადვილად გაიმარჯვა. თუმცა, თანამდებობის დაკავების შემდეგ მის წინაშე მრავალი პრობლემა წამოიჭრა. ერთ-ერთი საკითხი ენდელის სკოლას შეეხებოდა. მოსახლეობის ზრდასთან ერთად სკოლას მეტი სივრცე სჭირდებოდა. ეს ყველაფერი კი ნაკვეთის ყიდვას, მშენებელთა დაქირავებას, სამშენებლო ხარჯებსა და სკოლის მოწყობას გულისხმობდა. პირველი ნაბიჯი ხალხში ფონდების მოზიდვა გახლდათ. ყოველკვირეულ საქალაქო შეკრებებზე ეგოისტმა გაიგო, რომ ფინანსები საკმარისი არ იყო. სახსრების შესაგროვებელი პერიოდის დასასრულს მის ხელთ მხოლოდ 1000-მდე მანდატი აღმოჩნდა. ამის შემდეგ რთული გადაწყვეტილებების მიღების დრო დადგა. ბოლოს და ბოლოს სკოლას ერთი კონკრეტული მიწის ნაკვეთის ყიდვის საშუალება მიეცა. ეს საოცრად კარგი გარიგება იყო და ღირებულებაც ბიუჯეტის ფარგლებში ჯდებოდა. და მაინც, ერთმა დიდმა უნივერმაღმა იგივე მიწის ნაკვეთის ყიდვის სურვილი გამოთქვა. ქალაქის საბჭოს აზრი შუაზე გაიყო. სკოლა არაკომერციულ ორგანიზაციას წარმოადგენდა და მისგან რაიმე გადასახადის ამოღება გამორიცხული იყო. მეორეს მხრივ, მაღაზია დიდ მოგებას მოიტანდა და ქალაქის მკვიდრებისათვის დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნიდა. ხმების გაყოფის გამო გადამწყვეტი ხმის უფლება ენდელის მერს ერგო. ეგოისტის გულში წინააღმდეგობა მიჩინა თავი. მაღაზიის მფლობელებმა დიდი მხარდაჭერა გაუწიეს მის საარჩევნო კამპანიის დაფინანსებას. მის სახლშიც არაერთხელ ყოფილან მიწვეულები. ეგოისტმა მაღაზიის გაფართოებას მხარი დაუჭირა. მიღებული გადაწყვეტილება კი საზოგადოების წინაშე ენდელის მოქალაქეთა საყოველთაო სიკეთის მოტივით გაამართლა. მან გზამის 13 დასაქმების შესაძლებლობას და ქალაქის შემოსავლის ზრდას. ეგოისტის რჩევით, სკოლას გაფართოების შანსი უკვე არსებულ ტერიტორიაზე უნდა მოეძებნა. თუმცა, მშვენივრად უწყოდა, რომ ეს შეუძლებელი იყო. მის მარჩევანმა ჩეილინის ნამდვილ მიმდევრებს იმედები გაუცრუა, მაგრამ დანარჩენი საზოგადოება ამ გადაწყვეტილებას ოვაციით შეხვდა. ეგოისტის ორწლიანი ვადა დასასრულს უახლოვდებოდა და მომდევნო არჩევნებისათვის მზადების დრო მოვიდა. სინანულის გრძნობით სავსე მერმა ენდელის სკოლას 5000 შესწირა. ამასთან ერთად ხელმძღვანელობას მშენებლობისათვის შესაფერისი მიწის ნაკვეთის მოძებნის დაპირება მისცა. ამან მას კვლავ მოუპოვა ჯეილინის მომხრეთა კეთილგანწყობა. ჩანდა, რომ ახალგაზრდა წინამძღოლი მეორე ვადითაც ადვილად გაიმარჯვებდა. მოწყალებამ სკოლის დამთავრების შემდეგ 3000 გაიღო ენდელის ნაკვეთის შესაძენად მისთვის მონდობილი 25000-დან. იგი მადლიერებით სავსე იყო მასწავლებლებისაგან შეძენილი ცოდნის გამო და ამით სურდა გამოხატვა. დარჩენილი 22000-ით მან ბოლოს და ბოლოს შეძლო რესტორნის გახსნა. მოწყალებას ყველაფერი მოსწონდა, რაც კულინარიის ხელოვნებას უკავშირდებოდა. ამასთან ერთად იგი საღადმოაზროვნე საქმიანი ქალი გახლდა და ისე ჩანდა, რომ რესტორნის მართვა მისი უნარების გამოვლენისა და საზოგადოებისათვის სამსახურის გაწევის საუკეთესო საშუალება იყო. მან შეძლო და ქვეყნის მასშტაბით საუკეთესო მზარეულები მოიწვია. მათი ცოდნის გამოყენებით საუკეთესო მენიუში ადგინა. მოწყალების რესტორანს მაშინვე წარმატება ხვდა წილად. ახალგაზრდა ქალმა რამოდენიმე ჯილდოს მიიღო რესტორნისთვის, მაგრამ ამ წინსლას ყოველთვის ჯეილინის სიბზნეს უმადლოდა. ინტერვიუებში არაერთხელ გადაუხადა მადლობა თავის მასწავლებლებს და კარგი თანამშრომლების შეაქო. მას არ სურდა საკუთარი მცდელობებით ტრაბახი და წარმატების დაჩემება, რადგან კარგად იცოდა, რომ ეს ჯეილინის დამსახურება იყო. მოწყალებამ ეკონომიური კეთილდღეობა საზოგადოებისა და ენდელის სკოლის სასარგებლოდ გამოიყენა. იგი საჭმელსაწვდიდა სკოლის სუპის სამზარეულოს, ხშირად იგი საღამოობით მუშაობდა გაჭირვებულთათვის საკვების დასარიგებლად. მას ხელი საჭმელით ღარიბების გამასპინძლებას იამოვნებდა. მოწყალებამ პირობა დადო, რომ რესტორანის მოგების 25%-ს სკოლას გადაურიცხავდა. 5 წლის შემდეგ მას 200000-ზე მეტი მინდობილი ერთეული ჰქონდა გაღებული. მოწყალება ყოველთვის ეხმარებოდა მშრომელ ადამიანებს, რომლებსაც მაინც უჭირდათ ოჯახის შენახვა. იგი ფინანსური დახმარების გარდა მათ ჯეილინის სიბრძნისა და წარმატების პრინციპებსაც უზიარებდა. იგი ხშირად ახსენებდა ასეთ ხალხს, რომ ჯეილინის გარეშე ვერაფერს მიაღწევდა. მიუხედავად იმისა, რომ მოწყალების რესტორანი ყვაოდა, ეგოისტის სახლში გამართულ სოციალურ ივენთებზე ვერასოდეს მოხვდა. არც საზოგადოებიდან მიუღია რაიმე შემოთავაზება ხელმძღვანელად დანიშნის თაობაზე. მას ჯეილინის უკიდურეს მიმდევრად მიიჩნევდნენ. გავლენიანი ენდელელების მიერ უარყოფას მოწყალებისათვის მხნეობა არ დაუკარგავს. მისი ყურადღება მიმართული იყო ნაკლებად იღბლიან ხალხზე.
მას ძალიან მოსწონდა სკოლის ყოველკვირეული შეკრებები და ყოველთვის მზად იყო სხვადასხვა სახით დახმარების გასაწევად ან მოსამსახურებლად. მოწყალება შემდგარი ახალგაზრდა ქალი გახლდათ. საბოლოო გამოცდის დღე ახლოვდებოდა. მომდევნო 5 წლის განმავლობაში განკითხვის გარდაუვალობის შესახებ ყველა მიცოდა, რადგან პირველი 5 წელიწადი უკვე გავიდა. თუმცა, მაინც არ ეგონათ, რომ ეს ასე მალე მოხდებოდა. ის დღე სხვა ჩვეულებრივი დღეებივით დაიწყო, მაგრამ სრულიად სხვაგვარად დასრულდა. გვიან ღამით აფაბელის სამეფო მცველებმა 2000 სკოლა დამთავრებული გაიტაცეს. ეს იდუმალი მოვლენა მაშინ მოხდა, როცა სხვა ენდელელებს ეძინათ. 2000 ახალგაზრდა მოქალაქე საიდუმლო გასასვლელებით გაიყვანეს. ეს გახლდათ ღრმა გვირაბი, რომლის მეშვეობითაც ისინი მდინარე ადონგის მეორე ნაპირზე აღმოჩნდნენ. არც რომ თავი დააღწიეს, კიდევ 2 დღე მოშიშვლებულ უდაბნოში მიდიოდნენ. მთავარი მცველი ყველა მათგანის საჭიროებას აკმაყოფილებდა საკვების, წყლისა და სხვა ნივთების მარაგიდან. მცველები მეტად თავაზიანად იქცეოდნენ, მაგრამ სიტყვაძუნწები ჩანდნენ. მთელი მათი ენერგია შესასრულებელი დავალებისაკენ იყო მიმართული. ენდელელთა ზოგიერთი კითხვა ნაპასუხები იქნა, ზოგიერთიც კი არა. მაგრამ მცველების სტანდარტული პასუხი ასეთი იყო. ყველაფერი თავის დროზე გამოვლინდება. ეს კიდევ უფრო ამძაფრებდა მოგზაურთა ცნობის მოყვარეობას. ენდელელებს თითქმის არ უგრძნიათ უნაყოფო მიწებზე მგზავრობის უხერხულობა, რადგან დიდი ხნის ნანატრი ქალაქისკენ მიემართებოდნენ. მესამე დღის განთიადზე ერთ გორაკს მიადგნენ. ამომავალი მზის შუქზე დიდებული ქალაქი გამოიკვეთა. აფაბელი იმაზე გასაოცარი აღმოჩნდა, ვიდრე წარმოედგინათ. ქალაქთან მიახლოების კვალობაზე მისი სიდიადე კიდევ უფრო გაიზარდა და განივრცო. დაბლობების მხრიდან მიახლოებაც კი ვერ უკარგავდა აფაბელს შეუდარებელ სილამაზეს. ენდელი უღიმღამო ჩანდა ქალაქის გარეუბნების ფონზეც კი. როცა ენდელელი კაცები და ქალები ქალაქის მთავარ ნაწილს მიუახლოვდნენ, აღმოაჩინეს, რომ აფაბელში ყველაფერი მეტისმეტად ცოცხალი იყო. ამ საოცარ ადგილებს ჩიტები არამარტო გალობდნენ, არამედ ლაპარაკის ნიჭიც ჰქონდათ. მათი საოცარი და მელოდიური სიმღერა ირგვლივ არსებულ სილამაზეს განმარტავდა და მასვე ემსახურებოდა ქალაქის სიდიადის კიდევ უფრო გასაზრდელად. ენდელელებს ეს მაინც და მაინც არ გაკვირვებიათ, რადგან დაინახეს, როგორ ლაპარაკობდნენ სამეფო გვარდიის ცხენები. ეს კეთილშობილი ცხოველები არამარტო ერთმანეთს ესაუბრებოდნენ, არამედ მხედრებსაც გადაულაპარაკებდნენ ხოლმე. ცხადი იყო, რომ ცხენებსა და მცველებს შორის მეგობრული დამოკიდებულება არსებობდა. ახლა ნათელი ხდებოდა, რომ აფაბელის ყველა ქმნილება ლაპარაკის ნიჭით იყო დაჯილდოებული და მეგობრობისა და სიხარულის განცდის უნარეს ჰქონდათ. საითაც არ უნდა მიბრუნებულიყვნენ ახალგაზრდა ენდელელები, მათ წინაშე სუნთქვა შემკვრელი სანახაობა იშლებოდა. აფაბელის ნახვამ ისინი უდიდესი მოწიწები თავსო და დაატყვევა. თავად ჰაერიც მაცოცხლებელი იყო. ის მადგონებას წმენდა და მოგზაურობისგან გადაღლილ სხეულებსაც ძალით უსებდა. ქალაქის შუაში მომდინარე წყალმა მათი დაინტერესება გამოიწვია. ის რაღაცნაირად გაჯერებული ჩანდა, თითქოს სიცოცხლით ბრწყინავდა. ატმოსფერო მომაჯადოებელი მუსიკის ჰანგებით იყო გაჟღენთილი და მათ ამაღელვებელ გულებს სიმშვიდი თავსებდა. ყველაფერი, პაწაწინა მცენარიდან დაწყებული და ჰაერით დამთავრებული, ცოცხალზე მეტი იყო. ყველაფერს სიცოცხლის წარმოშობის უნარი გააჩნდა. ყოველი ელემენტი სავსე იყო და ამ სასწაულებრივ ქვეყანაზე იღვრებოდა. დიდებული ქალაქისკენ მიმავალი ახალგაზრდა მოქალაქეები ვეღარ ითმენდნენ, რომ ხელით არ შეხებოდნენ ყველაფერს, რაც მათ სიახლოვეს აღმოჩნდებოდა. ერთი სული ჰქონდათ, სანამ გაიქცეოდნენ და ყველაფერს გამოიკვლევდნენ, მაგრამ იცოდნენ, რომ ახლა ეს დაუშვებელი იყო. ისინი უზარმაზარი აუდიტორიის ფართო მისაღებში შეიყვანეს. მამაკაცები და ქალები განაცალკევეს. დანარჩენი ნაგებობა, სადაც ახალგაზრდები შეიყვანეს, იმდენად ვრცელი იყო, რომ უსაზღვრო რაოდენობის ხალხს იტევდა. მასში უპრობლემოდ მოთავსდებოდა სულ მცირე 100,000 ადამიანი. შუადღისას ენდელელებს სურნელოვანი აბაზანით და შხაპით გაგრილების უფლება მისცეს და მეფესთან წარსადგენად სამოსელი დაურიგეს. ყველას ძალიან გაუხარდა ენდელის ჭუჭკიანი ტანსაცმლის მოშორება. მათი ძველი სამოსი საშინლად და შეუფერებლად გამოიყურებოდა ამ ბრწყინვალე ქალაქის ფონზე. აფაბელში ცხოვრების მძაფრი სურვილი ღრმად იყო ჩადებული თითეული ენდელელის შინაგანში. მათ მშობლიურ სახლში დაბრუნების უცნაური გრძნობა გაუჩნდათ. ბანაობისა და ჩაცმის შემდეგ ჯგუფი საჭმელად შეიკრიბა. საუზმეზე მაგიდები უზარმაზარ შიდა ეზოში მოეწყოთ, სადაც მათ დანაყრებისა და ერთმანეთთან ურთიერთობის მოკლე დრო მისცეს. საუზმის შემდეგ ისინი კვლავ დააშორეს ერთმანეთს და ამჯერად ეს სახელების ამოძახებით მოხდა.
მოწყალება ეგოისტი და სხვა დაახლოებით 500 ადამიანი გვერდით მდებარე დარბაზში გაიყვანეს. გაუბედავი, მოტყუებული და დამოუკიდებელი დარჩენილ 1500-თან ერთად მარცხნივ მდებარე აუდიტორიაში განათავსეს. როცა ისინი დარბაზებში შევიდნენ, შენიშნეს, რომ თითეულის კარის წირთხილზე მათი დასახელება იყო ამოკვეთილი. სახელები მეტად უცნაური ჩანდა და ახალგაზრდა ენდელელებისთვის უცნობ ენაზე ეწერა. ერთ-ერთი აუდიტორიის სახელი იყო სიცოცხლის დარბაზი, ხოლო მეორისა სიმართლის დარბაზი. მარცხენა დარბაზის ღურბლის გადაბიჯებისას დამოუკიდებელს უცნაური აღელვება დაეუფლა, რომელიც თითქმის შეძრწუნებაში გადაიზარდა. მან სკოლის მოგონებების აღდგენას სცადა და ჯეილინის შესახებ გაგონილი მწირე ინფორმაციით თავი გაიმხნევა. ეს ყველაფერი ახლა მეტის მეტად დამაბნეველი იყო. მას გულში სინანულის გრძნობა აღეძრა ამდენი გაცდენილი გაკვეთილის გამო. აშკარად ჩანდა, რომ დამოუკიდებელი შეცდა. ქალაქი და მეფე ნამდვილად არსებობდა. იგი მოგონილი შიშის დათორგუნვას შეეცადა და ყურადღება ჯეილინის სიყვარულისა და მოწყალე ბუნების შესახებ გაგონილს მიაპყრო. ახლა მას არ სურდა ჯეილინის სამართალსა და სიწმინდაზე ფიქრი, თუმცა გონებაში მისი სწორედ ეს თვისებები აეკვიატა. დამოუკიდებელი თავს იმ მოგონებებით ინუგეშებდა, რომლებიც მის კარგ მოქალაქეობაზე მეტყველებდა და არც საზოგადოების საჭიროებებისთვის მოხალისეობის მომენტები ავიწყდებოდა. დამოუკიდებელმა ღრმა დამოისუნთქა და თვალი მოავლო კომპანიას, რომელშიც ახლა იმყოფებოდა. შეუძლებელი იყო არ შეემჩნია, რომ ენდელის ყველაზე ცუდ საზოგადოებასთან ჰქონდა საქმე. მან იცნო ქურდები, ყალთაბანდები და ლოთები. მათ შორის იყვნენ უსაქმურები და თუ ზოგიერთები შრომობდნენ კიდეც, ყველაფერს თავიანთი სარგებლობისათვის იყენებდნენ. მისმა შიშმა პიკს მიაღწია, მაგრამ პანიკის მოზღვავებისას უცებ გაუბედავს მოკრა თვალი. დამოუკიდებელმა თვალები დახუჭა და შვები თამოისუნთქა. მას უცებ მოაგონდა, რომ გოგონა კლასში ჯეილინის ყველაზე გამორჩეული და მხურვალე მიმდევარი გახლდათ. განა მას არ ესმა, რომ იგი სკოლაში მუშაობდა კიდეც. თუ ეს გოგონა მასთან ერთად იყო დარბაზში, იქნებ ყველაფერი მის სასიკეთოდ შემოტრიალებულიყო. დამოუკიდებელი გაუბედავის მიმართულებით დაიძრა და მოულოდნელად მოტყუებულ შეეფეთა. აი კიდევ ერთი კარგი ნიშანი. თუ გაუბედავთან მაინც და მაინც ახლო ურთიერთობა ვერ შეინარჩუნა, მოტყუებულს ხომ ძლიერ მორწმუნედ იცნობდა. ისინი ჯეილინზეც კი ერთად მსჯელობდნენ. დამოუკიდებელს გუნება მაშინვე გამოუკეთდა, როცა ძველ მეგობარს გადაეხვია. მოტყუებულის ქცევის მანერა ხმაურიანი და დადებითი იყო. ორი კაცი საუბარში გაერთო და დამოუკიდებლის შიშიც განელდა. ჯეილინის მოწყალება გაცილებით დიდი უნდა ყოფილიყო, ვიდრე მათ წარმოედგინათ. ნახეთ, როგორ იოლათ აპატია ისეთ ადამიანებს, რომლებზედაც ამას საერთოდ ვერ იფიქრებდა. როგორ შეიძლებოდა ეს სიმართლე არ ყოფილიყო? განა დიდი მასწავლებელი ორმაგი ცხოვრება მათგან ორ ნაბიჯზე არ ჩანდა? დამოუკიდებელი დარწმუნდა, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. და მაინც, მას ცოტათი აღელვებდა მოწყალებისა და ეგოისტის არ ყოფნა. ასევე შეუძლებელი იყო იმის უგულვებელყოფა, რომ ზოგიერთები მოთქვამდნენ დარბაზის კუთხეებში. იქნებ ისინი ჯეილინის სიკეთის გაცნობიერება მაატირა. მეორე დარბაზიც ემოციით სავსე გახლდათ. სკოლის დასრულების შემდეგ დაკარგული მეგობრები ისევ შეხვდნენ ერთმანეთს. ყოველ საუბარში მოზღვავებული აღტაცება იგრძნობოდა. ისინი მალე ჯეილინს იხილავდნენ. როგორც იქნა დადგა მათ ჭეშმარიტ მიზანსა და აღთქმულ ბედისწერასთან შეხვედრის ჟამი. ყველა იქ მყოფი ჟრიამულით გამოხატავდა ამ საოცარი ქალაქის ხილვით მოგრილ აღფრთოვანებას. მათ ყოველთვის იცოდნენ, რომ ენდელზე უკეთესი იქნებოდა, მაგრამ პირველმა შთაბეჭდილებამ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. ეს გაცილებით მეტი იყო, ვიდრე ამის დატევა შეიძლებოდა. ნუ თუ სინამდვილეს შეესაბამებოდა ის, რომ დარჩენილ ცხოვრებას ამ დიდებულ ადგილას გაატარებდნენ. ნებისმიერი მათგანი ამგვარი პატივის სანაცვლოდ იატაკის მწმენდაობასაც სიამოვნებით დათანხმდებოდა. ყველა იქ მყოფმა კარგად უწყოდა, რომ ისინი ჯეილინის მიმდევრები იყვნენ, თუმცა დრო გავიდა და ოთახი ამაღელვებელმა დამოკიდებულება მოიცვა. იყვნენ კი ისინი ერთგულები. ამას დრო მალე აჩვენებდა. თავმდაბალი მსახურების აღტაცებას შიშის გრძნობად შეეპარა თავიანთ მეფესთან შეხვედრის მოლოდინში. პირველად სიცოცხლის დარბაზში შეკრებილები უნდა განეკითხათ, თუმცა ამას მოგვიანებით დავუბრუნდებით. ამჟამად კი ჩვენი თხრობა სიმართლის დარბაზში გადაგვიყვანს. შუა დღე დადგა. სიმართლის დარბაზის მკვიდრები ასე თუ ისე გამხნევდნენ და თავი ინუგეშეს, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. ისინი ნებისმიერ გაურკვევლობას ან მათ რწმენასთან შეუთავსებლობას ჯეილინის მოწყალებით ან მისი გზების იდუმალებით ხსნიდნენ. ამგვარი ფიქრი ამშვიდებდათ. დარბაზში მყოფი 1500 ენდელელისგან პირველი დამოუკიდებელი გამოიძახეს. განკითხვის დიდ დარბაზში მის წასაყვანად 4 სამეფო მცველი მოვიდა.
Man საზეიმო განწყობილების შესანარჩუნებლად გაიღიმა და ერთ-ერთ მცველს თვალი ჩაუკრა, რომელმაც ოთახიდან გასვლისას შეხედა. ახალგაზრდა კაცი გაკვირვებული დარჩა, რომ მის ამ ჟესტს არ გამოეხმაურნენ. დამოუკიდებელს ისევ წამოეშალა ეჭვები, როცა მის ზურგს უკან დარბაზის კარი დაიხურა. გული ამოვარდნას ჰქონდა. ისეთი ბაგიბუგით უცემდა, რომ ეგონა მცველებსაც კი ესმოდათ მისი ხმა. ასეც რომ არ ყოფილიყო, ამის არავითარ ნიშანს არ ამჟღავნებდნენ. ძალიან მოუნდა მოტყუებულის თანხლებოდა. იგი მალე წარდგებოდა მსაჯულის წინაშე და მარტო ყოფნა ნამდვილად არ სურდა. დამოუკიდებელი სწრაფად კარგავდა მხნეობას. სანამ დიდ დარბაზში შევიდოდნენ, ერთ-ერთმა მცველმა შესაბამისი ოქმი ჩაუკითხა. იგი თავს უქნევდა, მაგრამ შიშობდა, რომ ნათქვამს ვერ დაიმახსოვრებდა. გულისცემა ყურებში ესმოდა და მის მენას საფრთხეს უქადდა. მცველმა დამოუკიდებლის თანხმობაზე, რომ პროცესის თანმიმდევრობა კარგად გაიგო, თავი დაუკრა და დიდ დარბაზში შემავალი კარები ფართოდ გააღო. დამოუკიდებელმა პირველი ნაბიჯი გადადგა უზარმაზარი დარბაზისკენ და თან მთელი ტანით თრთოდა. ყოველთვის ციუშუბლზე ახლა ხვითკი გადაზდიოდა. გზა სრულიად ერეოდა, რადგან ნანახმა აზროვნების უნარი დაუკარგა.